Sad da obrve skupe. Da, ne, me dobro ti zarari, da. Ali da peri šabac u nam opet, da maj, da maj. Aj šabat je, evi ti tebe. Evi ti šabat jarmak, sozru gata ne boli, ozda karga topi ne bak. Bak, ben kodunca basit, sozru kvelosun da diskak etki barakam yok. Mojta nema gitara. Dila sro. Čemu? A, eti, huti cutit, mojta ni gitara. Ხუთი გახდება ორი მე და მე ხდება ერთი და ორი და ახლა მესამე რატომ რაიმაზე
შარვალი წამლები. სადრი გიორგი, აი ამას ადიდე. მარა, მე გიტარაზე მაინტერესებს, რომ ის გავიგოთ რა თქმა. მაცა ნუ იცურცლები დაჯექებ ჯერ დამთავრებულა. სად არის ჩარლი პარკერის ჩარლი პარკერის დისკები სად არის? ხო, მაგას გიქი სად არის? შენ დაიწოდე სად არის? იგი ათხოვე ვიღაცაზე მე არ გავ. მე მახსოვს ქემანჩი ვის ვათხოვე დისკებს. კარგოდან ახაც მოდის. თქვი შეიძლება რეზო დისკო ეს უნდა გავრეცხო. ძალიან ჭუჭყიანია, დღეს გჭირდება შენს. არა. აჰა. ეს მითხარი რა. და როდის მიდიხარ ბოლოსი ბედის უცხო მიდიხარ? არა. ედიკო, ცოტა ხანს აი ამას რო რაღაცნაირად იმას ვიცოთ, ცოტა რაღაც იმას. მე? ხო, და დიდგოდის სურდი კიდევ ერთხელ, მაგრამ ეგ შავი დღეს სამამოს რო დაჭირდება, თუ არ მომეცი ახლა და არ გავრესხე, სამამოს არ გეკნება. ო, ეს უკვე გოთერდობა. აჰა, მე? აჰა. აჰა, რომელი მოქცი ახლა? ეს ლურჯი მოქცი. არა, გავი რამე ისეთ. უბრალო? აჰა. აი ეს შავი მომეცი. აი, ეს და ვარ ამასაც გავრეცხა. გავრეცხე მაგის დედაც მოვთხა. რა საზი ხარია და Thank you.
Thank you.
89. Minute das 2:0 erzielte. Dritter Absteiger neben Duisburg und Bielefeld ist Ulm. Die Ulmer verloren im direkten Duell gegen Eintracht Frankfurt mit 1:2. Aufatmen dagegen bei Hansa Rostock. Die Rostocker schafften den Klassenerhalt durch ein 2:0 gegen Schalke. Heute Abend hier, ne? Doch, du bist Leandros, ja!
Wir haben überhaupt nicht über Lieder gesprochen. Hängen auf. Hängen da, ja. Okay.
Thank you.
Grüße. Ja. Ciao. Ja. Eigentlich gibt es René Dreher abkommen, ja, das muss ich mir nicht. Zur Not. Hören wir thank you.
Sorry. Зогар цакэ, сарамэд, мусикас. Небис мэр, сиси нечит, да сурвэли цапсро исталлос. Мэс. Цармо удганэли рамад. Амис канхоцэлэ батарис кэканаш кваше, зим цамс кварэд. Арц резос да арц, мис толшус. Иди сикете, а диди ям кэпанаши. Беврами сукете, мэн гацо бьё, басраса барабуши. Там дени картвели арам холуд. Небис ми резус эрти мегобари чинели ахопе. Мэн киде резус эу гунабит, цаму-цаму. Гацо цаму-цаму срогонар бэд гироца акаси пиро бэвши цкомбуши. Чочо хэтури шромаксте. Надо сахис кирари замазари када сахади амистус онда имушавос. Да ведь рамдени дре, რომ сахис кирисодენი გამოიმუშავოს. Да. Тук имас მომდება რომ გამოიმუშავოს сахис кирис пули, персацмелис пули, ორის пули, კონცერტის пули. თავი საქმეს მაინც ვერ გააკეთებს და რაც თავის ქვეყანაში მაინც ხანზე უშვილის ხანმიწა, ესე არ არის. ძიაზურები რას ამბობს? ეს თქვა, ჩამოვიდნენ ამერიკანაცვალე თორემ დავიხოცებით ჩვენ. ჩამოვლენ და გასაკვირებელ და წავლენ და დაეკარგებიან თავის სამშობლოს. ეს რა თქმა უნდა არ მოხდება, იმიტომ რომ რეზო კერაგიორგიც მისტრაფის თავის ქვეყნისკენ და მარტო თბილისი კი არა, ალმატი ენატრებათ უზომოდ და ვერ გეგმებს აწყობენ, როგორ იცხოვრებენ და იმუშავებენ ალმატში. მაგრამ ჯერჯერობით მე მაინც მაშინებს, მაგათი ჩამოსვლა. მაშინებს იმიტომ, რომ რეზო მიეჭვება, რომ რეზო მოახერხოს თავისთვის საინტერესო საქმიანობის შოვნა იქ. რა თქმა უნდა, შეუძლია ინგლისურად, გერმანულად თავის უფლად ლაპარაკობს მშობლიური ენა მაგისტვის პაქტიურად ერთვა გერმანული, მაგრამ მაგისტვის დიდი საშველი იქნება, რომ იძულებული გახდეს რომელიმე ფირმას ამ თავისი ენის ცოდნით ემსახუროს. იმიტომ რომ მუსიკოსი აქ მთელი თავისი არსებით. არაფერი ამ ქვეყანაზე მუსიკის მეტი არ უნდა. Да мохерхებს კი თავისი ამ მუსიკალური შესაძლებლობების რეალიზაციას მიეჭება ძალიან. აი ამიტომ ჯერჯერობით მე დომინით უსმენ ზურაბს და ვეთანხმები, მაგრამ მე ვერ ვსაჭები, რომ ერთი ორი ოდე წელიწადი კიდევ ვიდრე ასეთი მძიმე ცხოვრებაა ჩვენ ქვეყანაში და იქ ჩასვლა ქვეყანას არაფერ შემატებს და რეზოს კი ძალიან დააკლდება. მანამდე როგორ მე აქ ორ წელიწადში აეწყობა რა? რა ვიცი, აბა ჩემო ძიფასო.
ეს ხახვის რემლებია, გულის რემლები არა. ხო, მაგრამ შეიძლება მოხდეს რაღაც ასეთი. შეიძლება მოხდეს, ორ წელიწადში თუ არა, ოთხ წელიწადში მაინც იქნება მართლაც წესიერი ხალხი მოვიდეს ქვეყნის სათავეში. Და წესიერი ადამიანების ადგილი გაჩნდეს და წესიერი ადამიანების დეფიციტი გაჩნდეს. აი მაშინ რა თქმა უნდა ყველა დაბრუნდება რეზულტს და მისი ყველა ამხანაგი. არა ამხანაგი აგრეთვე და ნაცნობი და რა ვიცი. ნებისმიერი ქართველი როგორ შეიძლება კარგად გრძნობდეს თავს უცხოეთში, კარგად არის რომ ამბობ. ეს ნიშნავს რომ აქვს იმის საშუალება რომ თავისი შესაძლებლობები გამოავლინოს, თორემ სხვა მხრივ როგორ შეიძლება იყო კარგად უცხო ქვეყანაში. ძალიან ძნელია. როგორ შეიძლება გაითავისო უცხო ქვეყნის გარემო ადამიანმა. ქართველისთვის ეს ძალიან ძნელი იქნება. მაგრამ ასევე რა ვიცი, შეიძლება ეს ყველაფერი ძალიან სუბიექტურია და სულ სხვანაირად არის რეალური ცხოვრება, მაგრამ მე ასე მგონია, რომ უყურე ჩამომდივარ ყოველ წელიწადში ერთხელ, სამი თვის განმავლობაში, იმიტომ რომ ერთხელ ჩამოსვლა თუ მოახერხა, ესე ძალიან დიდია, ხო? იმისთვის, რომ შულს უყურო, იმისთვის, რომ შვილი შულს უყურო, იმისთვის, რომ რაღაცა შევეძიო. ჩემ შვილიშვილს თუნდაც იმაში რომ არ მოწდეს თა ეს მშობლიურ გარემოს სვერთია ეს ისტორია, ლიტერატურა, ენა, შეფასება მოვლენების, ეს მინდა რომ არ დაშორდეს ის თავის ქვეყანასთან. მადლობა ღმერთს რომ ამას მივაღწია. ჯერ ერთი სახში მშობლიურ ენაზე არის ლაპარაკი, მშელობა, შეფასება ყველაფრის და მერე პირდაპირ გაკვეთილებებით ვაწვდინ ხოლმე ყველაფერი იმას, რაც აკლია აქ უცხო ქვეყანაში განმოხვეწილს. ამიტომ ხოწავი პლანი ერთი წელი იყო თბილისში, იმიტომ რომ რაღაცნაირად უფრო გაეთავისებინა ეს თავისი ქვეყანა, იმიტომ რომ პატარა იყო, როცა წამოვიდა. 10 წლის არც კი იყო, 9 წლის იყო. აბსოლუტურად ჩაყურყომალავდა ქართულ ცხოვრებაში და არაფერი არც მის ამხანაგებს დაუნახავთ მასში, არა ქართული და არც თვითონ უგრძნია უცხოთ თავი. ელემენტარულ რამაშიც კი ის გარემო მისთვის იყო მშობლიური გარემო, ის მეგობრები ქართველები იყვნენ მისი გულის ნაწილები. ეს დიდი რამ. ასეთი ადამიანი არ დარჩება უცხოეთში ბოლოდ. ასე ფიქრობდნენ დიდი იმედი მაქვს. Ama mouse bile düştü. Hello. Ja, hallo. Ja, hallo, Mensch. Hallo.
Mm-hmm.